Კოალიცია ქართულოცნებაში არ გამორიცხავენ, რომ დასახელებულ მაჟორიტარობის კანდიდატთა სია შეიცვალოს. Კოალიციის პრესპიკერის მაია ფანჯიკიძის განცხადებით შესაძლოა მაჟორიტარ კანდიდატად დასახელებულ რომელიმე პირს სხვა ფუნქცია დაეკისროს და მან პარტიულ სიაში გადაინაცვლოს. მისივე განმარტებით მუშაობისას გარკვეული ცვლილებების შესაძლო განხორციელება არ ნიშნავს, რომ რომელიმე პირი გუნდს. ფანჯიკიძემ არ დაადასტურა გავრცელებული ინფორმაცია, რომლის მიხედვითაც შესაძლოა ხაშურში ვალერი გელაშვილის კანდიდატურა სხვა კანდიდატურით შეიცვალოს. Ჩვენ მაჟორიტარების დასახელება დავიწყეთ ძალიან ადრე. ყველაზე ადრე პოლიტიკურ პარტიებს შორის, რომლებიც არიან ქართულ პოლიტიკურ სცენაზე. ჩვენ მაშინვე ვთქვით, და ჩვენ კიდევ არ ყავს დასახელებული ყველა, რამდენიმე არ ყავს დასახელებული, 68 არის დასახელებული. ეტაპობრივად განხორციელდა ეს დასახელება და ჩვენ აღნიშნავდით, ბატონმა ბიძინიამაც აღნიშნა, რომ იმას აღნიშნავს, რომ აბსოლუტურად ყველა მაჟორიტარი მართლაც იქნება მაჟორიტარი. რადგან მუშაობის პროცესში შეიძლება რომელიმე მაჟორიტარს დაეკისროს სხვა ფუნქცია და მან გადაინაცვლოს სიაში, ხოლო მის მაგივრად დაინიშნოს სხვა.